ჩვენ სოციუმში არსებული პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. რა უნდა ვიცოდეთ და ვაკეთოთ პოზიტიური ცვლილებებისთვის? კომპეტენტური სტუმრები, მათი რჩევები და პასუხები დასმულ შეკითხვებზე. გვისმინეთ, გვიყურეთ. ერთად ვიმსჯელოთ გადაცემაში ევროპერსპექტივა. ხუთ შაბათს, 16 საათსა და 16 სუნთზე. რადიო ათინათის ეთერში. გადაცემაში ევროპერსპექტივა. დაგვირეკეთ 25-1059-22-1059. მოგესალმებით, ეთერშია ევროპერსპექტივა. მე მიკი მისი წამყვანი თია შონია გახლავართ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ სურსათის უვნებლობასა და ხარისხის პოლიტიკის შესახებ. სწორკვებას რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის, ალბათ მრავალჯერ გაგიგონიათ, სხვა საქმეა რითი ვიკვებებით, რამდენად მრავალფეროვანი და სასარგებლოა ჩვენი ყოველდღიური მენიუ და რამდენად უვნებელია ის, რასაც მივირთმევთ. სწორედ ამ თვალსაზრისით და ამ კუთხით ვიმსჯელებთ დღეს ჩვენ გადაცემაში მოწვეულ სტუმრებთან ერთად. მე წარმოგიდგეთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. თბილისიდან ტელეფონით ჩაგვერთვება ლია თოდუა, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორი და დღეს ჩვენთან ასევე სტუდიაში იმყოფება სურსათის უვნებლობის რეგიონული სამსახურის უფროსი ინსპექტორი შორენა ტორუა და ასევე ნანა გახარია, რომელიც გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი იქნება, ინსპექტორი ვეტერინარიის კუთხით. სანამ გადაცემის მონაწილეებს მიმართავ შეკითხვით, მანამ მოვისმინოთ რადიო ათინათის ჟურნალისტების მიერ მომზადებული რეპორტაჟი და ასევე ვნახოთ, რომელიც ზუგდიდის ცენტრალურ ბაზარზე მოამზადეს, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა ყიდულობს პროდუქტს. ზუგდიდის ცენტრალურ სუპერმარკეტს ყოველდღიურად 2000-ზე მეტი მომხმარებელი ყავს. მათი უმეტესობა იქ არსებული პირობებით უკმაყოფილოა, თუმცა შედარებით დაბალი ფასების გამო მოსახლეობა მაინც ბაზარს არჩევს. რაღაცა ვარ ჯაჭული და მიკედლებული, გვირჩენია მაინც ის იქიდან რომ ავიღოთ, მაგრამ სანიტარული პირობები არ არის დაცული, რა თქმა უნდა. სანიტარული ნომერზე ნუ ილაპარაკებთ. ყველაფერი გარეთყია, ყველაფერი ხორცი, კვერცხი, კარაკი, რასაც უნდა იმას ყიდიან და როგორც უნდა ისე ძალიან არ ვიცი რა თუ ხდება კონტროლი საერთოდ რამეზე. ბაქტერიებია რაღაცა გავრცელებული, როგორ შეიძლება უნდა იყოს შეფეთული საქონელი, აბა ისე როგორ უნდა იყოს გასა, მაგრამ დღევანდელი პირობები ასეთია და გამუჟებესტება მე მგონი, რა ვიცი, ნახ. მაცივრების არსებობის მიუხედავად, ბაზარში საქონლის და ფრინველის ხორცი მეტწილად დახლზედებს. აქვე ხშირად ნახავთ შეუფუთავ პურს, ყველს და რძის სხვა ნაწარმს. ზუგდიდის ცენტრალური ბაზრის დირექტორის გია კანკიას განმარტებით, ის მხოლოდ ფართს აქირავებს და სურსათის კონტროლი მის კომპეტენციაში არ შედის. გარკვეულწილად ჩვენს გვეხება ალბათ, იმიტომ რომ ხათ დაუშვა და ხათამი ხორცი იყიდება, რომ ნახა, არ უნდა დაუშვა და არ უნდა მიღებული არ უნდა იყოს, მაგრამ ძირითადად მაინც სურსათის უნებლობის სამსახურია ხორციელებს ამაზე მონიტორსა და კონტროლსაც ესახორციელებს. სურსათის უნებლობის სააგენტოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის მარიკა გულოას განცხადებით, მისი სამსახური მხოლოდ ბიზნეს ინსპექტორებს ამოწმებს, ხოლო ფიზიკურ პირებს ვერ აკონტროლებს, თუმცა სააგენტო მათზე კონტროლის დაწესებას უახლოეს მომავალში გეგმავს. ბიზნეს ოპერატორს აქვს თავისი ფუნქციები, უფლება მოვალეობები, რაც მკაცრად უნდა დაიცვას მან, რაც პერიოდულად ჩვენი სამსახურის მიერ მოწმდება. დოკუმენტური შემოწმების ფარგლებში, ინსპექტირების ფარგლებში, ინსპექტირებისას ვაძლევთ რაღაც გონივრულ რჩევებს და ვადებს, შემდეგ ამადების გადამოწმება ხდება და ისინი ასე თუ ისე კი არა და ასრულებენ ამოვალეობას. საქონლით მომსახურებით ვაჭრობა და სურსათის უვნებლობა საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს. უახლოეს მომავალში სურსათის უვნებლობის პოლიტიკის უზრუნველყოფის მიზნით ქვეყანაში სხვადასხვა რეგულაცია დაინერგება. მათ შორის 2017 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევა საქონლის ხორცის ეტიკეტირების წესი, რომლის მიხედვითაც ყველა სარეალიზაციო ადგილზე საქონლის ხორცი შესაბამისი ეტიკეტის თანხლებით უნდა გაიყიდოს. ეს შეეხება ყველა სახის ცხოველისა და ფრინველის ხორცს. დიახ, ჩვენ მოვისმინეთ რეპორტაჟი, რომელიც რადიო ათინათის გადამღებმა ჯგუფმა სწორედ ზუგდიდის ცენტრალურ ბაზარზე მოამზადა და ეხლა კი პირველი შეკითხვით გადავდივარ გადაცემის სტუმართან, პირველი ბლოკის სტუმართან, რომელიც გახლავთ სურსათის უვნებლობის რეგიონული სამსახურის უფროსი ინსპექტორი შორენა ტორუა. მოგესალმებით, შორენა. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი, ბედნიერი, წარმატებული და ასე შეიძლება ითქვას მშვიდობიანი წელი ყოფილიყოს.
Калбатона Шорнет, который нахет, это самый мой смит репортаж, ромелиц, базар за момзадеда, да, рапорт мабит хорцил деба, сурсатис увнебло базе сахабцыпал контроли. Диах, сурсат совнебло базе сахамцепо контроли, какс механизмы би, ано ромлис мешо битат сушоот вахорцел леп самохвалебло базрисик не байсту, ушоот им бизнес операторе бис контролс, ромлисат чехеба акт сурсаттан, эс механизмы би, якиве документури шемоцмеба, инспектиреба, документу шемоцмеба, инспектиреба, зетам хедолоба, мимуши сагеба, эс квадрлев сашолеба сром, максималурад гава контролот самохвалебло базари, да асеве из бизнес операторები, ромлевиц раткмаунда оперирებენ ам мимартулебит. Калбат одношорида, рас сихширит кетвдеба эс? Сихширит, ай, исет арцебобс Малпуч Эбади продукция, ромелиц махал риск шейцаус. Аясет махали риск из сацармоебзе, ромелиц сацармоебен сховол, сармошобис сурсат, самшем тхоши, сахалцыпо контроли хорцел дебат, цельцачи орджи, гулисхом инспект дебас, холотанарчешем тхоши, цельцачи эртхел. Цельцат рад, асабит хемцуанелопс, ткани самсахури. Цесабит зиритада чуем хемцуанелобт им техникури регламентебит да дадгенилебебит ромлебис раткмаунда чер канихилеба санам шева рам иса ту ис техникури регламенти цалаши ис гантавсдеба чуенс гвердзе сааминистрос вебгвердзе саджаро ганхылуистуис небисмер мохварებელს ეს бизнес ოპერატორი იქნება თუ ჩაულებრი მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა რომ გაეცნოს და შეიტანოს თქვათ შენიშნების сахит да фиксирует твои связи, да чем ты кому короче сад хте бамис канхлва, что ты залаши, что сабамиси регламент, да ам регламент, да таткени любви, что сабамисат мог подет ратка он да укуа чем ты комши, да сабы. Какой не объект и арстит, а дет базари, хо, рокот с. Да, а ямар то базреби, а ну сурсат эронули са агенто ахтенс, им бизнес операторе бишемот, у вас ромлеб сад акт шехеба сурсатиц армоебастан. Чо они фундаментори принципи, рогорц сурсатис эронули са агенто сесарис, мухвареблис суплебебис датсва. Ану сурсати онда икос увнебели ауцилебат да. Ам увнеблобис как контролеба, раткма онда хорцелдеба ай механизмобит, ромелис чамотвале ам этапзе, сапедниро тко акс эс шесацлеблобаби, ром ам мимартулебит гава контролот бизнес операторები. Калбатона Шорена, чуен дагибрундебит да гавагзелебт ткуентан саубарс, майнамде ки телефонит Тбилисидан гвертвеба, калбатони Илья Тодуа, ромелиц гахот сакартвелос стратегиули кулевебиса да гавитарабис центрис, момхварებელთა უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორი. Მოგესალმებით калбатоно Илья და მადლობას მოგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Калбатоно Илья, რა მდგომარეობა საქართველოში არსებულ ბაზრობებზე, როგორია საერთო სურათი და რამდენად მოდის შესაბამის ოპერაციაში? Საერთაშორისო სტანდარტებთან. Ზოგადად სურსათის მიმართულებით, რა თქმა უნდა, გაუმჯობესება არის უნებლობის თვალსაზრისით. Им хрив рома, намдилат сурсати са агентом дайцко мушаоба, уко га апартова ес мушаоба регион ебзец да магали риски сад армо ебши хорци олдеба регуларули контроли. Магра, ну, джерджеробит майнсон да вагиарот ром шорс варти киданот, кват ром сакартолошим тлианат сурсати унебелия. Рамоденими проблема мимартулебит. Эти проблема არის ის, რომ სურსათის დიდი ნაწილი ბაზარზე, ანუ გაყიდვაში, რეალიზაციაში ხდება ეგრეთ წოდებული ოჯახური წარმოებებიდან, რომელიც 2020 წლამდე სურსათის უნებლობის მოთხოვნების შესრულებიდან განთავისუფლებულები არიან. Მაგალითად, ყველი, რომელსაც ყიდულობთ, ანუ იმერული ყველს ეძახით, თუ ჭყინტ ყველს ეძახით, მისი უდიდესი ნაწილი სწორედ ასეთი საწარმოებიდან ხვდება ბაზარზე, რომელიც აბსოლუტურად კონტროლს გარეშე, არათუ კონტროლს გარეშე, არამედ საერთოდ უნებლობის მოთხოვნების გარეშე არის დარჩენილი. მეორე პრობლემა რაც არის, რა მექანიზმი არსებობს, რომ ეს გაკონტროლდეს ბაზარზე?
Механизмы არსებობს ჩვეულებრივ ყველაზე უნდა გავრცელდეს სურსათის უნებლობის მოთხოვნები და შესაბამისად კონტროლიც შემთხვევითობის პრინციპით, შემთხვევითი არჩევის პრინციპით უნდა გავრცელდეს ყველაზე, ვისაც გამოაქვს რეალიზაციო პროდუქცია, მაგრამ ესეთი იყო საქართველოს მთავრობის და პარლამენტის გადაწყვეტილება 2014 წელს 2020 წლამდე ოჯახური მეურნეობები ამ მოთხოვნებისგან განთავისუფლეს. Იმედია რომ შესაბამისად 2020 წლამდე ჩვენ ვერ ჩავთვლით რომ საქართველოში რეალიზებული სურსათი უვნებელი. ქალბატონოლია, თუ თქვენს არის ხშირად მომართვიანობა იგივე სამეგრელო და ზუგდიდიდან და კონკრეტულად თუ გიკავშირდებათ ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით მომხმარებელი? Але სამწუხაროდ მომართვიანობა ჩვენთან, ну, убрало ჩვენი ცნობადობა, მომხმარებელი ჯის ცნობადობა უფრო მაღალია თბილისში და ამიტომ მომართვიანობა არის უფრო თბილისი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები რეგიონებში აიღებენ თავისთავზე იგივე ტიპის საქმიანობას მომხმარებელთა უფლებების დაცვას, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და უფრო მიზანშეწონილი იქნებოდა თუ სამეგრელოში ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია დასაქმდებოდა ამ მიმართულებით. ქალბატონო ლია, თქვენი აზრით რა რეფორმები უნდა გატარდეს მომავალ 2017 წელს სურსათის უვნებლობის და ხარისხის მიმართულებით, იგივე ასოცირების ხელშეკრულების შეთანხმების ფარგლებში? Პირველ რიგში ჩვენ ველოდებით იმას, რომ ეტაპობრივად მართლაც ასოცირების შეთანხმების განრიგის და დაცვით ხდება ევროპული ნორმების გადმოტანა ქართულ კანონმდებლობაში, მაგრამ ჩამორჩენა გვაქვს ეგრეთ წოდებული ხასაპის მიმართულებით, ეს არის კრიტიკული საკონტროლო წერტილების აღმოჩენის სისტემა, აღმოჩენის და კონტროლის სისტემის დანერგვა თითოეულ საწარმოში. Ამ მიმართულებით აზრით ეს რეფორმა? დიახ. რატომ ვერ გატარდა თავის დროზე ეს რეფორმა? ეგ კითხვა მეც მაქვს, ასე ვთქვათ, საქართველოს მთავრობისადმი, რომ სულ ცოტა უნდა შეინიშნაონ განრიგი. თქვენი აზრით რატომ ვერ გატარდა? რა ხელშემშლელი ფაქტორები იყო? მე მგონი აკლია პოლიტიკური სურვილი, ასე ვთქვათ, მთავრობას. მე ვერ ვხედავ კონკრეტულ ხელშემშლელ ფაქტორებს ამ მიმართულებით. და ბოლო კითხვა, ქალბატონო ლია, ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკი ცხოველთა დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის მექანიზმებს შეეხება. ამ მიმართულებითაც რა ღონისძიებები უნდა გატარდეს მომდევნო წელს იგივე ასოცირების შეთანხმების ფარგლებში? დიახ, საქართველოში ცხოველური წარმოშობის სურსათის მიმართულებით ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაც გვაქვს, ეს არის ცხოველების, შინაური ცხოველების დაავადებები, ყოველ შემთხვევაში მათი ჯანმრთელობის უზრუნველყოფის სისტემის არქონა ჯერჯერობით და ამ მხრივ ძალიან ბევრი რამ აქვს გასაკეთებელი სურსათს ეროვნულ სააგენტოს. პირველ რიგში ამ გამოვლენა ამ ყველა დაავადების, მათი შეძლების დაგვარად ლოკალი ზება მოფხვრა და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი ჩვენი ცხოველური წარმოშობის სურსათის გატანა ევროკავშირში. ამ მიმართულებით იმდენად ასოცირების შეთანხმების შესრულება არ არის აუცილებელი, რამდენადაც უშუალოდ ჯანმრთელობის უზრუნველყოფა თვითონ ცხოველების, და ძალიან კარგია, რომ ამ საკითხს აშუქებთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე შევახსენებ როგორც მაყურებელს, ასევე რადიო მსმენელს, რომ თბილისიდან გვერდფებოდა ლია თოდუა საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამების კოორდინატორი და გადავდივარ შემდგომი შეკითხვით ჩვენი სტუდიის სტუმართან, რომელიც გახლავთ სურსათის უვნებლობის რეგიონული სამსახურის უფროსი ინსპექტორი შორენა ტორუა. თქვენ უსმენდით შორენა ქალბატონ ლიას ედგვარ მონიტორინგზე საუბრობდა. ქალბატონი ლია, ამ ხრივ როგორ ხორცელდება მონიტორინგი და ბოლოს რა იყო ის ობიექტი, რომელიც დააჯარიმეთ, რომელიც არ პასუხობდა იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებსაც ის უნდა პასუხობდეს? მონიტორინგი რაც შეეხება შერჩევითად, რა თქმა უნდა, მონიტორინგი გულისხმობს იმას, რომ შეორჩიოთ ობიექტი და
მოხდეს ნიმუშის აღება და ნიმუშის აღების საფუძველზე უკვე გაიგზავნება შესაბამის აკრედიტებულ ლაბორატორიაში და ლაბორატორიული გამოცდის ოქმის შესაბამისად უკვე თუ რა თქმა უნდა დაფიქსირდა რაიმე სახის დარღვა ამ შემთხვევაში ხდება შესაბამისი რეკომენდაციების გაცემა თუ კრიტიკულ შეუსაბამებლობასთან გვექნება საქმე ამ შემთხვევაში ღებულობთ შესაბამის ღონისძიებებს ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად სიტყვაზე არის ესეთი დარღვეობი, რომელიც ადამიანისთვის წარმოადგენს საფრთხეს, კრიტიკულ საფრთხეს, ამ შემთხვევაში ჯარინდება უშუალოდ ბიზნეს ოპერატორის შესაბამისი მუხლის შესაბამისად და რა თქმა უნდა საწარმოო პროცესიც უჩერდება. სანამ უშუალოდ მინდა კითხოთ ხორცზე და მალფუჭებად პროდუქტებზე, ამაზე ვინახორციელებს კოტოზა შეიძლება თუ არა ბაზარში მოხდეს შეუმოწყებელი ხორცი დახლზე. ვინაიდან ხორცი მიეკუთვნება მალფუჭებად პროდუქციას და მაღალი რისკის სურსათია, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ხორცელდება კონტროლი და ის ჩვენი სურსათ ეროვნული სააგენტოს უფლებამოსილი პირების მიერ სახელმწიფო კონტროლის ერთ-ერთი მექანიზმის ეს იქნება დოკუმენტური შემოწმება, ინსპექტირება, იგივე ნიმუშის აღება. მაგრამ დღეის მდგომარეობით შედარებით სიტუაცია გაუმჯობესებულია ჩვენს რეგიონში, ვინაიდან უკვე არსებობს სასაკლაოები. ეხლა ზუსტად სასაკლაოზე მინდა კითხოთ, რომ აი თქვენი სამსახური თუ ახორციელებს კონტროლს იგივე სასაკლაოზე და რა ფორმით ახორციელებს? ჩვენი სამსახური სურსათის ეროვნული სააგენტო ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებელ ბიზნეს ოპერატორებს წელიწადში ამოწმებს ორჯერ ინსპექტირებით, გეგმური ინსპექტირებით. ამას მიეკუთვნება ცხოველთა სასაკლაოები, სადაც ხდება უშუალოდ ცხოველის დაკვლა და ხორცი, რომელიც უშუალოდ სასაკლაოდან გამოდის, უნდა პასუხობდეს უნებლობის პარამეტრებს და აბსოლუტურად უნდა იყოს უნებელი, რომელიც განთავსებულია ბაზარზე. აუცილებლად უნდა შეიცავდეს ვეტერინარული ზედამხედველობის დამადასტურებელ დოკუმენტს, იგივე ფორმა 2-ს, რომელიც მიუთითებს, რომ ეს ხორცი დაიკლა ვეტერინარის ზედამხედველობის ქვეშ და არის უნებელი მომხმარებლისთვის. თქვენთან გადაგმოში ახსენეთ, რომ შემოდის ხორცის ეტიკეტირების წესი, სადაც აბსოლუტურად ხორცის გადამუშავების შემთხვევაში ეს იქნება დაფარშვა, ასე შეიძლება ითქვას ძვლებისგან გათავისუფლება ხორცის, ან ნებისმიერი გადამუშავება უნდა მოხდეს მისი ეტიკეტირება, შეფუთვა და უნდა განთავსდეს შესაბამის პირობებში. სამწუხაროდ, რაც შეეხება მომხმარებლების აი ესეთ გამოსვლას, მივესალმები თუ ასე ფიქრობენ, მაგრამ რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ გარკვეული პრობლემა სამომხმარებლო კულტურის რაღაც პრობლემებთან დაკავშირებითაც არსებობს. უშუალოდ სამსახურს თუ მიმართოს მოსახლეობა? რა თქმა უნდა, კი, ქონია მოსახლეობა. რამდენად ხშირია მომართულიანობა? ხშირ ეს დაახლოებით წინა წელთან შედარებით წელს უფრო იმატა ზარებმა ამ მიმართულებით სურსათის პრობლემებთან დაკავშირებით რაღაც გარკვეულ იმებს ვაწყდებით და ჩვენ მივმართავთ კიდევ ერთხელ მომხმარებლებს რაიმე სახის დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში შეუძლიათ მოგმართონ ჩვენს მისამართზე. ეს არის გამსახურდიას მეორე შესახვევი ნომერი 4 სურსათის ეროვნული სააგენტო. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ იმისთვის გვაძლევთ ამ შესაძლებლობას, რომ ფართო თუ გაქვთ ცხელი ხაზი, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს? ცხელი ხაზიც არსებობს, გვაქვს ჩვენი ვებგვერდი, სადაც მითითებულია აბსოლუტურად ყველა სახის, შეგიძლიათ ელექტრონული შეტყობინება დატოვოთ, შეუძლია ასევე ცხელ ხაზს დაუკავშირდნენ, ცხელი ხაზის საშუალებით დაუკავშირდნენ შესაბამის შესაბამის წარმომადგენელს, რომ მიიღოს რა თქმა უნდა კომპეტენტური პასუხები და კითხვა, რომელიც შემოდის და იგივე ნებისმიერი სახის შეტყობინება აუცილებლად ჩვენი სამსახურის მიერ ხდება ამ საკითხებთან დაკავშირებით რეაგირება და ეცნობება ბიზნეს ოპერატორს და ასევე მომხმარებელსაც. დიახ, ქალბატონო შორენა, რა იქნება თქვენი რჩევები და რეკომენდაციები წინა სახელმწიფო დღეებია და როგორი პროდუქტი და როგორ უნდა შეერჩიოს პროდუქტი იგივე მომხმარებელმა? დიახ, მოგეხსენებათ, რომ წინა სახელმწიფო პერიოდთან დაკავშირებით სამომხმარებლო ბაზარი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო დიდი რისკი არსებობს, რომ არამიკვლევადი პროდუქცია განთავსდეს ბაზარზე. სწორედ ამიტომაც სურსათის ეროვნული სააგენტო განსაკუთრებით
ეხამ პერიოდში გააძლიერა კონტროლი განსაკუთრებით აგრარულ ბაზრებთან დაკავშირებით, ვინაიდან სამწუხაროდ არის შემთხვევები, როდესაც არამიკვლევადი პროდუქციის განთავსდება ხდება და როდესაც სამწუხაროდ დაფიქსირდება ეს შემთხვევა ჩვენს გვიწევ შესაბამისი ღონისძიებების გატარება. Რაც შეეხება მომხმარებელს, მომხმარებელს მიუმართავდი და თხოვნით, რომ არ შეიძინონ სურსათი საეჭო ადგილებში, აუცილებლად უნდა დააკვირდნენ სურსათის ეტიკეტებზე, განსაკუთრებით მალფუჭებად პროდუქციაზე, როგორიც არის ხორცი და ხორცპროდუქტები, რძის პროდუქტები, საკონდიტრო ნაწარმი. Აუცილებლად ეს არის ჩვენი მომხმარებლების უფლება და ეს უფლება უნდა გამოვიყენოთ. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ სურსათის ვადიანობა, ეტიკეტირება და წარმომავლობა. Კიდევ ერთხელ მიმართავ ჩვენს მომხმარებლებს წინა საახალწლო პერიოდთან და სადღესასწაულო დღეებთან დაკავშირებით, უფრო დიდი ყურადღება მიაქციონ სურსათის, ასე შეიძლება ითქვას, მიკვლევადობას და სურსათის წარმომავლობას. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Მე შევახსენებ რადიო მსმენელს და ასევე მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი იყო ქალბატონი შორენა ტორუა, რომელიც გახლავთ სურსათის უვნებლობის რეგიონული სამსახურის მთავარი ინსპექტორი. ჩვენ პირდაპირ ეთერში სარეკლამო ჭრის შემდგომ დაგებრუნდებით, დაგველოდეთ. Ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას ევროპერსპექტივა. დღეს ჩვენს მოწვეულ სტუმრებთან ერთად ვსაუბრობთ სურსათის უვნებლობასა და ხარისხის კონტროლის შესახებ. მეორე ბლოკის სტუმართან ერთად დაგიბრუნდით გადაცემაში და ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნანა გახარია, რომელიც გახლავთ ინსპექტორი უკვე ვეტერინარიის კუთხით და სანამ უშუალოდ სტუმართან გადავალ შეკითხვით, მანამდე ადიოთინეთის გადამღები ჯგუფი სოფელ ნარაზენში ერთად ფერმერს სტუმრობდა და ადგილზე არ ყოდა, თუ რა პირობებში მუშაობს იგი და რა სახის პროდუქტს აწარმოებს და ასევე იცავს თუ არა კონკრეტული ფერმერის სტანდარტებს. სოფელ ნარაზენში მერაბ კოდუას 3 წელია მსხვილფეხა საქონლის ფერმა აქვს. სულ 58 სული, მათ შორის ადგილობრივი, ჰოლანდიური და რუსული ჯიშის ძროხა ჰყავს. მისი პირუტყვი იდენტიფიცირებულია და უახლოეს მომავალში მათ პასპორტიზაციასაც ელოდება. ამბობს, რომ სხვადასხვა დაავადების წინააღმდეგ კაცებს ყოველთვის ვაქცინაციის გეგმის მიხედვით ატარებს. ვეტერინარი თუ სახელმწიფო პროგრამა არის რამე, თვითონ მოდის, აკეთებს ყველაფერს, თუ რამე და ჩვენ, რა თქმა უნდა, თუ რაღაც შევამჩნიეთ საკუთარი სახსრებით ვიძახებთ საჭიროების შემთხვევაში და არა და ყოველ მეორე დღე მაინც აქ არის ჩვენთან. მიუხედავად იმისა, რომ ლაბორატორიულად საკუთარი პროდუქცია არასოდეს შეუმოწმებია, ფერმერი მის უვნებლობაში დარწმუნებულია. იგი წარმოებულ ყოველს ზუგდიდის რამდენიმე რესტორანს აბარებს და საკუთარ მაღაზიაში ყიდის. იცის, რომ თანამედროვე ტიპის ფერმის მოსაწყობად ბევრი რამე უნდა გააკეთოს. უახლოეს მომავალში საწველი აპარატისა და მუშებისთვის უნიფორმის შეძენას გეგმავს. მერაბ კოდუასაგან განსხვავებით, დარეჯან გოგოლაძე რძის პროდუქტს მხოლოდ სამეზობლოში ყიდის. მისი საქონელი ქალაქში ღია ტერიტორიაზე იკვებება. ძროხებს აცრებს ვერ უკეთებს, რადგან ამბობს, რომ ამის ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს. ცხოველთა დაავადების წინააღმდეგ ვაქცინაციის სახელმწიფო პროგრამის შესახებ, რომელიც 8 დაავადებას მოიცავს, მცირე მეწარმე ინფორმაციას არ ფლობს. როცა პრობლემებია, მაგალითად ძროხას იქით მევდივარ და აფთიაქში საპედულო ვეტერინარი ხან მომყავს მაგალითად და ვაჩვენებ რა სჭირს რა არა, მე ისე უხსნი კიდე და უწინ უკეთებდი ასრებს, მაგრამ ახლა რამდენი წელიწადია ვეთებია აცრებია. სურსათის ეროვნული სააგენტო ზუგდიდის განყოფილებაში ამბობენ, რომ სახელმწიფო პროგრამები აქტიურად ხორციელდება. თუმცა ამისთვის მოსახლეობის მზაობა ჯერჯერობით საკმარისი არ არის. ჩვენ სტრატეგიულ უნაში რაც შემოდის, ის დაავადებები, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით საშიში დაავადებები, როგორიც არის ცოფი, ჯილეხი, თურქული, ამ შემთხვევაში ვთქვით, რომ ამ ვაქცინაციებმა გამოიღო ძალიან დადებითი შედეგი, კარგი შედეგი და ამ ბოლო პერიოდში ჩვენ თითქმის არ აგოქეს დაავადებები. რაიონში მითუმეტეს არ დაფიქსირებულა, წლის დასაწყისში მხოლოდ 16-ში, წლის დასაწყისში იყო ერთი შემთხვევა სოფის ისეთ ფსხულფეხა ფოსან პირობებში. საქართველოს კანონმდებლობით გლეხის ან ოჯახური წარმოების სურსათზე სახელმწიფო კონტროლი გათვალისწინებული არ არის. ამ შემთხვევაში მონიტორინგს არც პირველადი და არც გადამუშავებული პროდუქტი არ ექვემდებარება. ფიზიკურ პირებს რეგულაციები 2020 წლამდე არ შეეხება.
Тях ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ ნახეთ რეპორტაჟი ქალბატონიანა და სანამ უშუალოდ გადავალთ თქვენთან შეკითხვით, მანამდე მინდა შევახსენო როგორც რადიო მსმენელს, ასევე ჩვენს მაყურებელს, მათ შეგვიძლია დაგვირეკონ პირდაპირ ეთერში ტელეფონებზე 25-10-59-22-59 და ასევე გვიყურონ რადიო ათინათის Facebook გვერდზე და მოგწერეთ კომენტარები აი დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნე ქალბატონო ნანა, მე გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ საუბრობთ კონტროლის იმ მექანიზმებზე, რომელსაც სახელმწიფო მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის დაავადებების წინააღმდეგ ახორციელებს და რა სერვისებს თავაზობს თავად სახელმწიფო მოსახლეობას ამ კუთხით ცხოველთა დაავადების წინააღმდეგ, რო გითხრათ კონკრეტულად. მოგახსენებთ. Могесалмеви, первое, чему вы смею салмеви Атинатис Сменелевс, радио Атинатис Сменелевс. Могахсенит, ром, ориотас текшнит целис, сахамцыпо кое программа. Сколото да джамтолобис датсва, да идентификация регистрации с фарглевши. Миндинаре обс хонисие беби, профилактикури хонисие беби, исе дава дебебс, рогули царис, туркули, чилехи, цопи, амжемат дагамат, ауке пруцелозиц. Даше избавит вас, ром, залинц, армате булы, да, септкот, прогрессулат хтеба эс хомиссия, ам хомиссия бебис чатареба. Сахамцыпо, хвала хонис хмарос, имиспис ром, эс хомиссия ба чатардес, шедегис, асептукат, гатвил, шедегзе ориентиребит. Туркулис сацинамдеку вакцинация, миндинари ос целицачи орджер. Раньше из любой хламы, а вот этих мест асуры было чаять волос. Джилехис вакцинация, цопис вакцинация. Эсн клиент не пирадат вар, зубидис ветеринари специалисты, да, мы были смо вам, чем то ваши зубидис районс. Айс туркулис, джилехис, да, цопис вакцинам, дегу профилактику вакцинации, бит этих мест пиналши, а все такое да асуры без процесси, а туар чавтулит, има халдава, дебас рацкагуч, да, амжамат болу периодчи, да, мазе минди Динариус клубцел деба вакцинация. Минда махсен сменили все ром зогадет сахамцы по программе спарклевши туркули сатинам дегод вакцинация миндинариус целицачи орджер. Джилехсе целицачи эртхел, маграм ревакцинация хдеба меореджер. Дам ревакцинация с эквим дебаребиян исети пирот паби, ромлебис даушат им пирвали вакцинации с периодчи, рагац гаркоули объектуру мидзезебис гамо, вер айцернен аншейзеба икос асак из маши арчдеба. А вот отхтуем для всяких перед кое кем еще нужно что-то вакцинация мы им делали обда, сейчас бы я ахал мог были, а на было периодчи, было периодчи. Раньше хеба вакцинации с ганхорцеле биса механизм, а мы спися, чем класс, да кира были специалисты би, класс тот мы эти специалисты районщи, ромле бица пернатло да сурле бена сетка тавиан тавзе там мы да бисело ушло чвен вахтен там мадзе мад контрол сану мониторингиса мониторингиса парглебши, пирада чуен вахехет, амадзе мало мониторингса, да ами чуен, сеги, ам вакцинациис, шесабами собас вадгент, асеп ткват, давдиват соплебши, тургон миндинаревс, хдеба туара цивиджачуис принципит вакцинациис чатаребис процесси, имито рома ауцилва чуен сахэнцебо, ола пегонес хмаровс, имистуис ром мохтес, эс исет найрад, ром Асет кога да гатрили артител пиртлозе индивидуални немсеби, а и циви джаджос принципи има згули скнопсо рома, есеги ундай ос вакцина дацули, транспортире ба миси да асе шендег. Калбет оно нана, джерки до мим динаро, обсто кога ми саме целия чуенско ханаши, саконоли сахцера идентифицире ба. Да, ай раз ништа сука шемдго ми ет апи, езга хват паспортизация да екнем гану марто чуенс ма ура баз дам сменос, раз ништа сес паспортизация. Ицикрашия сакна, и паспортизация, ратмо цута исети мадеш гэльса. Эсэ игиве арис, мом айс монацэн мебис информацию с арму атмэнс, асэ вткат, ицэрэ байка, асэ вткат, родис айцра, эсэ сату испорэцку, разэ айцра, миси дэдис айди номер би, ану эс кола перьям сахурэба, им пакц ромба, сабулод, асэ вткат, сурсати, осми куле вади. Микровади, а мы стуисались, да. Эс паспортизация, а мы же одессу ахали исались, холодом холодным динару сахла, бруцелозис, вакцинации, дрозд.
да, холод, холод, бруцеллоз, ацвел, саконел, зехтебам, паспорт, весь гапформе, все это как. Я хотел бы тоже на особо квакс информации, Мишель, Сахаброгачта, Ахали Дава, Деба, так конкретно улик Эйра, и Озугдедис, муниципалитет, и Сопел, Эргейт, Ашида, Цалспирола, Гачта, Эскера, Дарагони, Деба, Витардеба, Куани, Самсахури, Самхрида, нам и Мартулебит. Саубедород, Матлас, Дава, Деба, Дафиксир, да, Севцкота, Сарис экзотикули дава, деба да эсцелспирулат гашта чвентанна, да роца шема увидя чвентанна, асе вткват информация, рагаца уцхо экзотикули дава, дебис шесахе было, раткма увидя чвен эси рад вгебулот реагиреба, асе вткактан да капширебит. Конкретно ургет ис шемфозе разгут одиша. Ами, дале дипсел специалистеби, эса рарис исети дава, деба ру даушат твитон цхо глиган, ану, цере биса шуалебит хтеба, амис трансмиссиули дава деба арис, Церебс гадактис дава дебеби, роца чуэн ми ведит, оджахши ори саконели гавда импировне бас асерткада клиникур нишне бит гаму хатули, клиникур нишне бит дава дебули цхоули, авирет ма амда дава дебули цхоули бисган сисхой снимуше би гада вакзанет лабораторияши, да даби даде бити информации с асерткада даскули шемтхваши, чуэн ма сам сахурат, песерад ми го ами сацина амдегу хонизе бебис, Гасат Ареблат, Вела Гони, Камурик Гамова, Гзамни с вакциной, там им тресат, кцел дева, им динаровс, ам надураули нейродерматик, ты сати нам дего вакцинация. Да шейте, а вот она надо, издава деба. Издава деба, да, мы анзе аргада, ты сам дина, да, и сам аграм, ты там дава деба, царлиен цудо экономиур зара сага, и не все, мы цхоело, бас, ми да, тква, отхмус да, от процент там де, экономиурад, а чачана, кеп, сасе, тква, хешадров, тква, цхоели, се продуктиву, бас, Хайна Ахнишне Трома, Саубарширом, Индинаров, вакцинация конкретно от Мосахлеоба, Садунда Могомартотро, конкретно от Ахнишне, Айцра, Смати, Пилут. А если с Арсевос, на септкат, чунися телефону, ты там телефон из номера такого твоего. Сусати се на схели сахи, на хази. Сусати се румни сахи, на схели хази. Там мы вмар там, ничего не терни на специалистов. Да такое не ушло, да такие такое не мобилу речку пи туга ди садгл. Чве на адгл за аркавс мобилу речку пи. Маграм тунца турай ме исети рагас дава де базе икна ми, айчу митан или да. Амшен тхуаши, чве на твитон ветеринари специалистов и гавдиват адгл за. Хтеба ам дава де бис асет как локализировать уикна да пиксиребули, вот масалис гада, где у нас сачиро обещаем тховаши, да превенциули гони зебе бискатареба. Чуть там сакули специалисты. Я конкретно улад соплеб заканда, саубари да, а сайт арсуа радиом сменалисту из дасаве макура блабисту из ту каут адгилзе ветеринаре питер, огорем сахура биен, и сени мосахле, у вас то майз да майз сопли да ангелехи, тукай унда даги каушитет, мэрэ тукай икунда чахуидет, и к адгилзе ту ари мам сахура ба. Ара, на амазин на влучей забаит касу из дарлиан цуди пакти арум соплеб сахар, авт ветеринари специалисты би, кердзо ветеринаре би, ромли бис моим сахура би, а нама туай, митор сахэнцев, сам сахур сах, та ვისი ასე ვთქვათ გეგმები თავისი ასე ვთქვათ თავის ჩარჩოშია მოქმედებს და ეს რამდენადაც წინათ მოგახსენეთ ეს იყო ისეთი სტრატეგიული დაავადებები განსაკუთრებით საშიში დაავადებებზე მუშაობთ ჩვენ ეს არის სოფი ჯილეხი თურქული და ის არამხოლოდ პროფილაქტიკური ღონისძიებების გატარებას ვახდენთ არამედ საჭიროების შემთხვევაში იძულებითი ვაქცინაციებით მიმდინარეობს თქვენ საუბრობდით ქალბატონ ნანა მომართვიანობაზე რამდენ ხშირად მოგმართავთ თქვენ მოსახლეობა ამის რამე სტატისტიკა თუ არსებობს თქვენს სამსახურში სტატისტიკა როგორც ასეთი ასეთი სამსახური დესერტაცია ასეთი არ არსებობს მაგრამ მე ჩემი სამუშაო პრაქტიკიდან გამომდინარე ნამდვილად შემიძლია თამამად ვთქვა რომ ის ფაქტი დავაფიქსირო რომ აი ეს რაც უფრო დრო გადის ასე ვთქვა მით ნაკლებია მომართვიანობა ალბათ ვაქცინაციები და ამან გამოიღო თავისი დადებითი შედეგი. Ай тундат сописать и нам деку вакцинация. Раз а если интенсивно рад мигрировать было из амадени мецелиарис, было сами целицади, а дам еще, а да фиксире было район шит сопист дава дебули, а дам еще мтхова. Раз сау бедро да, кам де хте бода это улишем мтхова висахит. Райк не вот кони рекомендация мосахле убисат мы. Мосахле убисат мы. Чем рекомендация икнеба, а вот силу батунда кондет, а на сеги.
იმის კულტურა, რომ ცხოველის მოვლა შენახვის პირობების. პირველი მთავარი, ასე ვთქვათ, ფერმერისთვის არის, რომ ცხოველის კვებაზე უნდა იზრუნონ მათ პირველ რიგში და აუცილებლად ის სახელმწიფო პროგრამები, რაც ტარდება ჩვენი სამსახურის მხრიდან და ამაში ხელშეწყობა მოახდინონ და აუცილებლად აცრონ საქონელი გეგმის შესაბამისად. Ძალიან დიდი მადლობა მეშა ვახსანებ რადიო მსმენელს, რომ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახლდათ ვეტერინარი ქალბატონი ნანა გახარია, ინსპექტორი ვეტერინარის კუთხით და დღევანდელ გადაცემაში ჩვენ საუბრობდით სურსათის ხარისხზე, მომხმარებელთა უფლებებზე და მათი გადაჭრის გზებზე. აქვე შეგახსენთ, რომ გადაცემა მომზადებულია პროექტის საქართველოს მედიის ხელშეწყობა საქართველოში მიმდინარე რეფორმების დღის წესრიგის კომუნიკაციაში MGRI ფარგლებში, MGRI პროექტი, რომელსაც ახორციელებს აირექსი, დაფინანსებულია კარგი მართველობის ფონდის მიერ ბრიტანეთის საელჩო თბილისი. გადაცემის შინაარსი მთლიანად მისი ავტორის პასუხისგებლობაა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება განიხილოს როგორც აირექსისა და დიდი ბრიტანეთის, ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს საელჩოს პოზიციის გამოხატულება. მე მისი წამყვანი თია შონია ვარ, გემშვიდობებით კეთილი სურვილებით. ჩვენ სოციუმში არსებული პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. რა უნდა ვიცოდეთ და ვაკეთოთ პოზიტიური ცვლილებებისთვის? კომპეტენტური სტუმრები, მათი რჩევები და პასუხები დასმულ შეკითხვებზე. გვისმინეთ, გვიყურეთ. ერთად ვიმსჯელოთ გადაცემაში ევრო პერსპექტივა. ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე რადიო ათინათის ეთერში გადაცემაში ევრო პერსპექტივა. დაგვირეკეთ 25 1059 22 1059.